think I don't wanna run to you, yeah. But there are mountains, and there are doors that we can't walk through. I know you're wondering why, because we're able to be just you and me within these walls. But when we go outside, you're gonna wake up and see that it was hopeless after all. No one can rewrite the stars. How can you say you'll be mine? Everything keeps us apart, and I'm not the one you were meant to find. It's not up to you, it's not up to me. When everyone tells us what we can be, and how can we rewrite the stars? Say that the world can be ours tonight. All I want is to fly. Secret I try to hide.
I'm sorry.
Pizza piche pizza. Ya bu var ki var. Ya midi midi midi. Aí, dale. Პირველ რიგში ვიტყვი რომ ძალიან ძალიან ბედნიერი დღე არის დღეს და ძალიან ლამაზად უნდა გავაკაროთ ეს ჩემპიონსაც და ყველა თიმსაც გამდებით ეს არის გაუმისხარიღე. იმიტომ მიხარია რომ აკარი ყველა ეს ადამიანი რომ აი ცამდე უხარი და დევანდელი მაგასთან ერთად ყოველთვის სადაც დავიდი ხშირად ფიცერაცია მოდა საფრე კარგად გასწორებული ყოველთვის ახლობლები რომ ჩემი მეგობრები და ჩემი ახლობლები ჩემი ნაცნობი Marian და ლევანი ხელი შეუწყონას რომ ეს ჩემი ნატურალური სურვილი არა და ეს ყველაფერთან ერთად ყავა. ამიტომ ორ მაგალითს ლამაზად და ბედნიერი ქეობა გავაკეთოთ. არავის არ მოგაცდით, არც გრძელის აუბრით, არც გრძელი ძალებით. ცოტა კახახი კახაი თქვი ჩემი მეუბარი და ძმა. ცოტა მე ვიცი რა ის შეიძლება, მაგრამ უფრო კახაი. აგიმართეს. დიდი მადლობა რომ ყველანი აკახართ და დიდი მადლობა რომ ყველა საერთოდ ბედნიერ სახეები გაგხვდით. ჩემთან ერთად და ჩემთან ერთად იხარებ ტელეგრამზე. ენაცო. დიდებო, აგიმართა, აგიმართა. აი ხარ, ახალი მადლობა. ეს მართლა უბედნიერესი დღეა. უბედნიერესი დღეა. არა მხოლოდ ჩემი კახას და მისი ძაღლების ემოციების ფარგლებში, არამედ თითოეული ჩვენთაგანის ემოციების ფარგლებში. ჩემო გობა, ჩემო კახა დღეს მე უბედნიერეს ხარ. ჩემი დედა და ჩემი ხატოსა თქონდა, მაგრამ დამიჯერეთ რომ ჩვენ ძაღლები ვართ. მე ვერ შევისაუბრე ლევანიზე იმიტომ რომ არა ჩვენ დათმობა ვერცერ წარმოიცავს თუმცა გამომჩენზია თქვა რომ გამომჩენია ციამეთ წარმოიცავსო მაგრამ უნდა კიდევ ფაქტურად ისე გავზარდეთ როგორც ჩვენი შვილი ჩვენმა სამეგობრო და ჩვენ ზოგადად ესე რომ ახლა ბავშვები ერთად იზრდებით ეს ყველაფერი უმიმყავოდა ლამაზი არ იქნებოდა რომ არა უფრისდიდება უფრისდება ყველაფერი ის რასაც ეს შეიძლება მაგალითად ემოციები შეიძლება ხანდახან ამერიესხოლმე ის რასაც ჩვენ დღეს უგულებ ეს არის უბრალოდ დიდი საჩუქარი გამომეტებული თითოეული ჩვენთანაც ჩვენთან მხოლოდ ერთადერთი იყო მაგრამ ხშირად ვაკეთოთ და ვაგეძლოთ ის რომ აი ეს ლამაზ დღეებს უკეთეთ დიდება უფარს უფრის ადიდებას შემოგთავაზებთ უბრალოდ იყო ჩვენი პარველი უბრალოდ იყო ჩვენი დღევანდელი დღის პარველი მე თვა გამოგხდით მარიამის დამი გიორგი და ძეჭმი არიან შორტ ეს ახალია ხო ეს რო ვიდეო მიმართვა ყოველთვის გამიშვა მე თქვენთვის გამარჯობა ჩემო ძმებასო მეგობრებო და ოჯახის წევრებო
მე როგორც დედა ბებია და ოჯახში ასაკით უფროსი ადამიანი მირცემ ჩემ თავს უფლებას რომ დღევანდელი დღე მიულოცო ლევანის და მარიამს მიულოცო მაგათი გაბედნიერების დღე რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა რომ დღევანდელ დღეს სპარტაკი ბაბუა და როლანდი ბაბუა ყოფილიყვნენ და იმათ მიელოცათ სულ სხვა მაგრი ეხნებოდა იმათ მიელოცვას მაგრამ მე ვიცი რომ მათი წინბალე სულები იქიდან მოცულობენ მარიამის და ლევანის ჩემო ძვირფასო ბატონო კობა და ჩემო ძვირფასო ქალბატონო ლია ჩემო ძვირფასო კახაბერ და ხათუნა ვიცი დიდი შრომა და დიდი ზრუნვა ჩაგიდიათ შვილების გაზრდაში კარგი პატრიოსანი და ამაღლი შვილები გაგიზრდიათ დიდი სიყვარული ჩაგიდიათ მაგათ გაზრდაში და დღევანდელ დღეს ხელჩაკიდებული მოგიყვანიათ ამ დარბაზში რომ შექმნა ღმერთით დალოცული ჯანმრთელი და ბედნიერი ოჯახი ჩემო მარიამ და ჩემო ლევან ძალიან მიყვარხართ გეხვევით ორივეს და გეფერებით და გილოცავთ მაგრამ იცოდეთ რომ ოჯახის შექმნა ძალიან დიდი პასუხისგებაა მე ვიცი რომ თქვენ ყველაფერს შეძლებთ და ყველაფერს გადალახავთ იმიტომ რომ ხართ ჭკვიანები და პატიოსნები და ერთიმეორე გიყვართ და ზრუნავთ ერთიმეორეზე შექმნით კარგ ოჯახს გაზრდით პატიოსან შვილებს და მაგით გაამყარებთ თქვენ ურთიერთობას და გაამყარებთ თქვენ სამშობლოს კოცნით და გეხვევით გისურვებთ ყველაფერს კარგ ჯანმრთელობას და ბედნიერებას ძალიან ნერვიულობ, არ მეგონა ესეთი სანერვიულო თუ იქნებოდა. აი ეს პირველად ვილაპარაკები ესე ტელეფონს რა. თან მაგედანაც ახლა ვიდეო კოლის დროს კიდე ხედავდი რაცას და გავხსნით. ესე რაღაც ტელეფონს პირველად ვილაპარაკები და საკმაოდ ისეთი აღმოჩნდა რა. არა მარტივი ესე. მოკლედ რაღაცა აი ვიდეოს ახმინდა რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობა აიღეთ თქვენზე პირველ რიგში თქვენი თავის მიმართ და ერთმანეთის მიმართ მე რა თქმა უნდა თქვენი ხალხის მიმართ ვინც აი თქვენს გარშემო არის და მე ვიცი რომ ყველა ძალიან გახარებული არის ამ ამბით ვინც მან არის და ვინც მან არ არის ვინც მან არ არის ჩვენ აი აქეთ ჩვენებურად რაღაცნაირად აი ესე რაღაცნაირად კერა ძალიან მიხარია და აი, მაინც უცეს ეთიმაცვი რა სპეციალურად
შთაგონებულები იყავით რა სულ თქვენ სიყვარულში თქვენ თავში და დანარჩენი უკვე ძალიან მარტივად მოხდება ყველაფერი თავისებურში რა იმიტომ რომ გარშემო ძალიან ბევრი ხალხი ყავს ვისაც ვის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის რომ თქვენ დანარჩენით რა ეგ ხალხი უმეტესობა მან არის ბევრი არ არის მან მაგრამ თქვენთან ერთად არის რა არაფისა შეგეშინდეთ საერთოდ პირიქით ბოლომდე შემართებით და რა ვიცი ძალიან მაგად მიყვარხართ და მთელი ბულით თქვენთან ვარ ძალიან მაგად მიხარია და რა ვიცი ცადება ეს ჩემი ემოციები გამომეცა არ ვიცი რამდენად კარგად გამომივი და სიმართლე გით რა არც ტექსტზე ვიფიქრე არ უნდა მეთქვა და არც რაღაც ფორმაზე ერთ უბრალოდ რაღაც წინასწარ ვიფიქრე როგორი სახე შეიძლება და ქონდა რა ძალიან არ მიდო სადაქცევა გამოსულა რა და რა ვიცი რას არის ეს არის რა გულით გითხარით გულით მოგეფერეთ ძალიან მაგრად ვახარ ჩემს გულში ხარ თქვენთან ვარ არამხოლოდ მე ძალიან დიდი არმია ძალიან ძალიან კარგად კარგად ხავით მაგრად და ლევან და მარია კიდე ერთი ერთი საჩუქარი მოს კიდე თქვენთვის ლევან ცოდინება ხარ რა თქმა უნდა ამბობს მარის სკოლა და ხარ და გადავწყვეტ ეს საჩქარი რომ მოგიგეთ საფუძვლად პარაგრაფში გარდა ძალიან ლამაზები, ბედნიერები, სულ ესე ბედნიერები იყავით, სულ ესე მაგრათი იყავით.
Ай, да, это. А, там же тоже.
ქართული პოზი ვარ პიროსანი საფაქები ხო მეორება საფეხები მეორება სიყვარული მეორება მოფერება და აუცილებლად ყველა საფეხები უნდა იყოს მეორება და გარშემო ეს არის წესი უპირველესად ვისაც აფეხები მოხდება და პარტიშენი ესე არის წელს უკიდეა მე მინდა ვაღეზე გორი გიორგი სალომე გამარჯობა ბიჭო იურიო ისურვო ამ წინარე ჩვენს დაახლოებით ამასაში ვიყავით გამურულია ხო ეხა არცის არ ვიზი გასი შავს როდესაც კაცი კაცს მეგობრად იჩენს ეს აბავდა ძალიან საფანისოა ძალიან სასხარულო მაგრამ უზრუნოდ დიდი მსხვილია არც მე ვარ იმ ასაკში არც მე ვერ თანეთში გავწოლოთ ეს თუმცა ალბათ გვექნება მაგისაცა ბევრი მომეცემა რომ დავუძეთ და აღვნათ რა პასუხისმგებლობა მოხდება არის აი ასჯერ გასულ ერთხელ რომ კაჭერი რომ ახთავდება ერთ-ერთი ზუსტად ეს თემა როდესაც ისჯო მეჯობრებს ხელის მომკითხოს კარგად იმავთ დაგიმარჯვეთ გახარებულები იყავთ თქვენ მედიერებას უყურებთ თქვენ ხართ ამედიერების კონსულტანტები თქვენ ადასტურებთ ამედიერების სალონე დაგეგმეთ ჩვენს მემარიას საბოლოო აღსაზრდა ესეა ეს წესია დაგიმარჯოთ კარგად იმავთ მე მე ბანაძის ხელის მომკიდებს დავმარჯოთ გამარჯობა სიხარული და გულში ყოლა გავხდით მემარიას მარიამს ეს ნიშნავს რომ გავხდით დიდ სიყვარულს და ეს მოაქვს გამარჯობა მადლობა ჩვენთან ერთად გაგიმარჯოთ აბა არა პაპა მე ჩეკუნა ზე ვერ ნაკეთრა აი მეგონი ეგა ვერამოდი სულაც ორფიანი ვიდეო და გამხედა სიყვარული როცა მეორე საუბრობდა ავიდა ყველაზე ბედნიერები ალბათ ეს ელმამიშვილები არიან ნუ შენი მომხდარი ახალი მინდა ვაღებზერო დედმამიშვილები ლუკა დღეს შენ დღეს არ რამოდენიმე დღეს უკან შენ ოჯახ შენ მივიდა და ფირას მეჩერებოდა ხოლმე რომ ეს აფარეტული სიტყვები მაგრამ ამიჯერე რომ არის იმიტომ რომ თქვენ ისეთ ასაკში ხართ შენ და მარი ხო აგერა ცოცხალი მაგალეთი ხო სერგო და ხათო როდესაც ხათო შევიდა ამ ოჯახში სერგოს და ხათონა შორის სულად დაძმული ურთიერთობა და როგორ დღემდე ისე არის როგორ გადაძმა და ხანდახან ბევრი ისეთ რაღაცას სერგო პირველად ხათუნასთან ამხერს და მე თავის ამბილს ასევე. მე მინდა ესეთი ურთიერთობა. ესეთი ურთიერთობა. მე მინდა დიდი სიყვარული გესურვა, აი რომ უყურო და ყოველთვის გაიხარო ამათ სიყვარული.
შენ ყოველთვის მაგრანტი ხარ. შენ რომ მაგრანტი ხარ, შენ ყოველთვის მაგრანტი ხარ. იყოთ ერთ მაგრანტი. პატარა ქალბატონი ვერ შეოჩი. დაგვეყვა. არ აღშეს. იჯე პატარა, დავარავე მე წელი და მარი კონცეფცია და იქნება ნამდვილი დები ერთის. ეხლა მინდა ცოტა ხანი გურადებო მიწოდა. მისაუბრო ადამიანზე, რომელმაც ვიდეო ჩარჩიდან მოგვარდა. ჩემ მეგობრებო, ჩემ ამბო, ჩემ კახა, ჩემ სოსო. მე დაგვიწერეთ ვიდეოს. ჩემ აკლასი არ მივიძიოდე, რომ ასეთი ბავშვები საქართველოში დაბრუნდა საქართველოში. ერთადერთი ვინც თავს ვიჩუნებ, ეს არის რომ იგივე ეს ჩამოვა რო საქართველოს გამოვა. Ne porsuno de contatto che passo e che mi viene totalmente mi costio da col tuo gioco e se ne copri quello che c'è a passo di bene a casa magari che ne scemo una casa di cosa fa una bella persona che tu va a fare un po' di lavoro a cura di uno studio e un problema ha us voi che ha us passo di una qualità non sa cosa c'è da fare solo più un po' paura adesso ho io su e live show ეუჯერო კაცი და ავინეთი მარტო დაუშვილი ავის დაუშვილი მარტო დამოუკიდებელი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მე მინდა ვარიკურას დაურუცო ავის ძამი დაუთხრა რომ ძამამ დაკმაყოფილებას მაშინ ეგრო მე შეგაჭირა გიორგი როში მიახლა გიორგი ეგრო Ну, что-то такое, что-то. Ну, что-то такое.
მაგრამ სპარტაკიზია და ჩვენაზეა ვერმოესე იმას რასაც ჩემი მარინას ბედნიერება უწევს მე ხა თითოეული მაგარი და მარიზა ლევანის პარული დაეხარო ყოველ ოჰ, გედება უფრო. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მარი კუნას პრემიერს და ლევანი კოს ბაბუს. ლევანი ბაბუ აი შემოვა ზონა დღეს. უარშავ ხონოზე ჩავა. გაუმარჯოს ლევანი ბაბუ. მე ეგეთი არავინ არ მომწონს. I'm
ვიცით და ხაჟი ცოტა ხნით შევისმენოთ და შემდეგ პროინერი ულად გავაგრძელებთ. დროები. ალბათ ანალოგი ძალიან მნიშვნელოვანი მოეძებნება თბილის ქალაქში. ჩვენობაში განსაკუთრებულად აფასებენ მეგობრობას. და ჩვენობაში არ იციან მეგობრობა და მოჭი. ჩვენობაში იციან მეგობრობა და კიდე უფრო მეგობრობა. ემინდა პრემიერ-მინისტრთან. აი ხომ მე საფუძვი გულე ვარ ამ ტერიტორიის დასუფრას უცხო არავინ გამიაქვს, უბრალოდ რამოდენიმე ჩემთან გასაკეთ შედარებით უცხოს ძიერი თუ ისა მიიღოთ, რომ მივხვდი რომ ეს უცხოს ეს არის ერთი დიდი სამეფო. ლევანი და მარი კიდევ ერთ მოახერხეს ამ ერთი დიდი სამეფო კიდევ უფრო მაგას გავანიშნოთ. და დაგვაკავშირეს ახლა როგორ დაფასდება სეპარატის ხარჯი, კონფიგურაცია ამ მეგობრობა საუბარს. მეგობრობა საუბარს, რომელსაც ჩვენ უფრო აღმატებული ხარისხი მოუწევთ და მაგაცებს აკაცობა გავამართოს, შეუნება, შენ მეუბნებს, შენ მაგაცები გავამართოს. მარი, შენ მეგობრებს გავამართოს, ჩემო კაცო, ჩემო კაცო, ჩემო ბიჭო. ჩვენს მეგობრობას გავამართოს, ჩემო ბიჭო, ჩვენ მეგობრობას გავამართოს. სანამ ეს ფენომენი არსებობს, არის საქართველოს. ერთ-ერთი ფენომენთაგანია, რომელიც საქართველოს აძლევს კომპლიკაციებს. ძალიან ძლიერი გზნობა, ძალიან აღმატებული გზნობა და ჭირ შემთხვევაში ალბათ ბევრი რაღაცა გადაჭრილია მეგობრობა. მეგობრობას გავამართოს. Chosen.
Thank you.
და გადავარდე ზღვაში შევი ბაბუ ნერთ და გადავდები ჩემ აი ძიე გაბა და და გაფურავ საბა ფი კონტაქტო და აბორუნდა Я сохраняю мой мото нахмани. О, о, стеко капуле. Аверия нахмани, аверия нахмани. Но, но, ей-е. Умита не скапари, гамиксия капани. Е, бейся папа.
ნავიდები სხვაები რომ უკროს მე ნაკითხა შენი Ahmoshino 2 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20